კამერაში ძალიან საინტერესო ამბავი გავიგეთ. Bloomberg Media Studios კვლევით საქართველოს პოპულარული საინვესტიციო მიმართულება და ინვესტორების დაინტერესების კუთხით მე-13 ადგილს იკავებს ისეთ მსხვილ საერთაშორისო ეკონომიკებს შორის, როგორებიცაა ამერიკის შეერთებული შტატები, ჩინეთი და დიდი ბრიტანეთი. ამავე კვლევის მიხედვით 400-ზე მეტი წამყვანი საერთაშორისო ინვესტორი განიხილავს საქართველოში ინვესტირებას უახლოესი 3 წლის განმავლობაში. დაინტერესებული ინვესტორების 60% ოპტიმისტურად არის განწყობილი ეკონომიკის მიმართ, რაც მნიშვნელოვნად აღემატება გლობალურ საშუალო მაჩვენებელს 55%. ინვესტორების 44%, რომლებიც გეგმავენ ინვესტირებას საქართველოში, ძალიან კარგად იცნობენ ქვეყნის ძლიერ მხარეებს, მათ შორისა ქვეყნის სტრატეგიული მდებარეობა, ხელმისაწვდომი მწვანე ენერგია და გამოცდილი და კონკურენტუნარიანი მუშახელი, რომელთა ხელმისაწვდომობა 5%-ით აღემატება გლობალურ მაჩვენებელს. მათი 23% ცალკეული პროექტისთვის $100-200 მილიონამდე განიხილავს. კვლევაში 15 ქვეყნის, მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატების, დიდი ბრიტანეთის, იაპონიის, ჩინეთის, ნიდერლანდების, ესპანეთის, სინგაპურის, გერმანიის, საფრანგეთისა და სხვა ქვეყნების 3,351 წამყვანი კომპანიის დირექტორი მონაწილეობდა, რომლებიც თავიანთი კომპანიების პირდაპირი უცხოური ინვესტიციების სტრატეგიას განსაზღვრავენ. მთავრობა ხაზს უსვამს, რომ საქართველოს სტრატეგიული მდებარეობა და უპირატესობები განსაკუთრებულ შესაძლებლობებს უქმნის ინვესტორებს, რამაც განაპირობა კიდეც საქართველოში საერთაშორისო კომპანიების შემოსვლა, მათ შორის Fortune 500-ის ბრენდები და ისეთი ცნობილი კომპანიები, როგორებიცაა კონცენტრიქსი, მაჟორელი, იპამი, ვაიბერი და გოდელ ტექნოლოჯის. მეორე მხრივ, BMG-ს მიერ იუსტიციის სამინისტროს განმილებული ინფორმაციის მიხედვით, ქვეყანა ამ დროისთვის 6 საარბიტრაჟო დავაში არის ჩართული. ეს დავებია გარდაბანი ჰოლდინგს BV, ინტერაუ, USPJSC და საქციო საზოგადოება TELAS-ი, საქართველოს მთავრობის, საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროსა და შეპესე სახელმწიფო მომსახურების ბიუროს წინააღმდეგ და გარდაბანი ჰოლდინგს BV და Silk Road Holdings BV საქართველოს მთავრობის წინააღმდეგ. სარჩელით მოთხოვნილი კომპენსაცია $210 მილიონი. ზაზა უქუაშვილი საქართველოს წინააღმდეგ სარჩელით მოთხოვნილი კომპენსაცია $328 მილიონზე მეტია. მაქთის მფლობელი კომპანიების Telcel Wireless LLC და International Telcel Cellular LLC საქართველოს წინააღმდეგ სარჩელით მოთხოვნილი კომპენსაცია $194 მილიონი. ანაკლიის განვითარების კონსორციუმი საქართველოს წინააღმდეგ სარჩელით მოთხოვნილი კომპენსაცია $1,620 მილიონი. ანაკლიის განვითარების კონსორციუმის ინვესტორი Bob Mayer-ი სარჩელით მოთხოვნილი კომპენსაცია $64 მილიონი. ნასიბ ჰასანოვი საქართველოს წინააღმდეგ ამ დავაში მოსარჩელეს ჯერ არ დაუკონკრეტებია ზიანის ოდენობა. მოსარჩელის განცხადები ზიანის ოდენობა განისაზღვრება დავის პროცესში. მინდა აქვე მოგესმენინოთ, რას ამბობს ამ თემაზე იუსტიციის მინისტრის მოადგილე ბექა ძამაშვილი. ბოლო წლის განმავლობაში საქართველო მოიგო 3 საარბიტრაჟო დავა, რომლითაც სახელმწიფო სასარგებლოდ კომპანიებს დაეკითრა $200 მილიონზე მეტი კომპენსაციის გადახდა. არის საქმეები, რომელსაც საქართველო იგებს, არის საქმეები, რომელსაც მომჩვენები იგებენ. ამ ეტაპისთვის ჯერ სახელმწიფოს არ გადაუხდია არცერთ კომპენსაცია, რადგან ის დავა, რომელიც თქვენ დაასახელეთ, ინტერაუს საქმე, გასაჩივრებულია სტოკჰოლმის სასამართლოში. შესაბამისად, ჩვენ გამოვიყენებთ ყველა სამართლებრივ საშუალებას, რომ სამართლებრივად ამოიწროს პროცედურები და ენკა საქმე არის ძალიან ახალი დაწყებული, ის არის დავის საწყის ეტაპზე და დაახლოებით 2-3 წელი დაჭირდება ამ დავას, რომ არბიტრაჟმა რაღაც გადაწყვეტილება მიიღოს ამ საქმესთან დაკავშირებით. დღეს ამ ეთერში შევეცდებით გავაანალიზოთ ფართო სურათი და პასუხი გავცეთ კითხვას, რამდენად თანმიმდევრულია საქართველოს საინვესტიციო პოლიტიკა და ინვესტიციებით დაინტერესება არის თუ არა საკმარისი პირობა იმისთვის, რომ მათ რეალური განვითარება მოიტანონ. თურქეთ-საქართველოს ბიზნეს საბჭოს ხელმძღვანელი ოსმან ჩალიშკან ჟავანაძე შემომიერთდება პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ბატონო ოსმან, დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. ბატონო ოსმან, ჩემი პირველი კითხვა ასე
ასეთი იქნება ცხადია ძალიან მნიშვნელოვანი არის ინვესტორების დაინტერესება ქვეყნით ეს არის ესე ვთქვათ პირველი ნაბიჯი რითაც შეიძლება ქვეყანაში შემოვიდეს ინვესტიცია თუმცა ამის მიღმა უნდა იყოს თუ არა სახელმწიფოს მუდმივი ამოცანა რომ შეინარჩუნოს ეს ინვესტორები და შეუქმნას მათ ისეთი გარემო რომ მათ მოუნდეთ ქვეყანაში ბიზნესის წარმოება მოგესალმებით, მივესალმებით თქვენ ტელემაგობრებს. პირველ რიგში მინდა რომ თქვენ თერით უსამძიმროა გუშინ ტელეფონთან დაკავშირებით. ძალიან წუხვართ რომ ასეთი ფაქტი გუშინ საქართველოში და ვინც ხავატყოფაში არის, ჯანმრთელობას უსურვოთ. რა შეეხება თქვენ კითხვას, თურქეთ საქართველოს შორის ძალიან კარგი ბიზნეს გარემო არის. ამასთან დაკავშირებით ინვესტორები უკვე არიან დაინტერესებული საქართველოს იცით რომ კავკასიაში ძალიან მნიშვნელოვანი ინვესტიციები არის და შემიძლია თქვა რომ ძალიან დიდი დაინტერესება არის და არის მაგრამ სხვა პრობლემები პრობლემები ის არის რომ რა პრობლემები აი თქვენი ბიზნეს საბჭოს მაგალითზე რომ ვიმსჯელოთ რა სჭირდებათ დღეს ყველაზე მეტად ინვესტორებს პირველ რიგში არის რომ კვალიფიკაცია ანუ ჩვენ გვაქვს პრობლემა კვალიფიკაცია კადრები ადამიანის რესურსი შეიძლება არის მაგრამ თითქმის ყველა სფეროში არის კვალიფიკაცია იცით თქვენ რომ ორი კვირის წინ თბილისში ხელი მოეწერა თურქეთ საქართველოს შორის კუმულაცია. ანუ თურქული ნედლები შემოვა საქართველოში, დამზადდება და მერე გავა ევროპაში. ეს ძალიან კარგი ის არის. ტექსტილის სფეროში იყო ადრე, ახლა დაიმატება ტექსტილი და სამშენებლო. მაგრამ ინვესტორები მეკითხებიან, ადამიანის რესურსი არის? ვეუბნებით რომ არის კი ბატონო, მაგრამ მე გვაქვს პრობლემა კვალიფიკაცია. კადრები არ გვაქვს ჩვენ საქართველოში. მე მივაწყდებ თავრობას რომ უბრალოდ მოვწყდებ თავრობას რომ ამ კუთხით შეიძლება რომ ვითანამშრომლოთ რომ უფრო ბევრი სხვა სფეროში ჩვენ კადრები რომ მზად იყოს რომ ინვესტორები შემოვა საქართველოში უკვე რომ დაიწყოს მუშაობა. მაგალითად ტექსტილის სფეროში რომ ინვესტორი შემოდის საქართველოში პირველი 3 თვე გამზდება ხდება და მე რეიცხრი ინვესტორი გამზდება ტექსტილის სფეროში. კი ბატონო, ბატონო ოსმან, დავაზუსტებ თუ შეიძლება, იმიტომ რომ აი ამ კვლევაში, Bloomberg Media-ს კვლევაში ნათქვამი არის, რომ აი ქვეყნის ძლიერ მხარეებად ინვესტორები განიხილავენ თქვა ქვეყნის სტრატეგიულ მდებარეობასთან და ხელმისაწვდომ მწვანე ენერგიასთან მიმართებით ამ თემას მოუბრუნდებით, გამოცდილ და კონკურენტუნარიან მუშახელს, რომელთა ხელმისაწვდომობა 5%-ით აგემატება გლობალურ მაჩვენებელს. მე გისმენდით თქვენ ძალიან ყურადღებით და გამოდის რომ ხელმისაწვდომობაზე მნიშვნელოვანი, ვთქვათ, IAP მუშახელზე მნიშვნელოვანი ინვესტორისთვის სინამდვილეში შესაძლოა იყოს უფრო მნიშვნელოვანი პროფესიონალი გამოცდილი კადრი, ასეა? მე ასე ვიტყოდი რომ მივესალმები, კარგია ეს ჩვენი კლიმატიკა საქართველოში ინვესტიციების კუთხით, მაგრამ ჩვენი იმით პირველ რიგში გვაქვს ჩვენ პრობლემა კვალიფიკაცია. ან ინვესტორი რომ შემოდის ქვეყანაში რომ ინვესტიცია დააფანდოს პირველ რიგში არის სხვადასხვა სფეროში რომ კადრები არ გვაქვს ჩვენ ამას დაკავშირებით მუშაობთ თავრობასთან რა თქმა უნდა მაგრამ ის ის ფაქტია რომ ჩვენი ქართველი ხალხი გარბის საქართველოდან სხვაქვეყანაში რომ მუშაობს და ჩვენ ერთ-ერთი მიზანი არის რომ ჩვენი ქართველები დაბრუნდნენ საქართველოში და გაიცნას ქარხნები და ოჯახებში დაბრუნდნენ და იმუშავენ მის სამშობლოში. ერთ-ერთი ჩვენი მიზანი ეს არის, უფრო მეტი ინვესტიცია გავაკეთოთ ჩვენ საქართველოში გავაკეთოთ. ბატონო ოსმან, თქვენი გადმოსახედიდან რა არის ის მიზეზი, რის გამოც გარბიან საქართველოდან? ერთ-ერთი არის, რომ სამუშაო ადგილები არ არის, რას უფრო მეტი არის საჭირო საქართველოში, ერთ-ერთი ეს არის. და კვალიფიკაცია საუბარი არ მაქვს, რა თქმა უნდა, ეს არ არის, მაგრამ ჩვენი ქართველები უნდა დაბრუნდესნა საქართველოში და უნდა იმუშაოსნა მის ქვეყანაში. მე ასე ფიქრობ და ასე მინდა რომ გავაკეთო რა შეიძლება
თავრობასთან ერთად რომ ვიმუშაოთ ჩვენ ამ კუთხით ჩვენ თანამშრომლობ და რა შეეხება თქვენ თავარი კითხვას ნამდვილად მართლა საქართველოს არის ძალიან მნიშვნელოვანი ბიზნესის კუთხით ბევრი ინვესტორი დაინტერესებული არის თურქეთ საქართველოს ისეთ რომ თავისუფალი ვაჭრობა არის ხელშეკრულება და ბევრი ინვესტორი დაინტერესებული არის რომ რა შეიძლება რომ საქართველოში ინვესტიცია გააკეთოს. იცით რომ საქართველოში ინვესტიცია ვის გააკეთებს თქვა ქარხანა სხვა სხვა სფეროში არამარ საქართველოზე ფიქრობთ. ეს არის იქ ნაწარმი რომ გააკეთება დამუშავდება ეს კადეს ევროპაში გადის და სხვა ქვეყანაში. კავკასიაში ერთ-ერთი ლამაზი კუთხე არის ჩვენი საქართველო და ერთობლივად უნდა ვიმუშაოთნა. იცით რომ კავკასიაში ომი ზელდება და ჩვენი კუთხე ძალიან მნიშვნელოვანი ამ კუთხით და უფრო მეტი ჩვენ უნდა ვიმუშაოთნა რომ ინვესტიცია შემოვიდეს და მე ექსპორტზე გავიდეს. კი ბატონო, ბატონო ეს ოსმან თქვენი ძალიან დიდი გამოცდილების გათვალისწინებით მინდა გკითხოთ რა უფრო ქმნის ქვეყნის მარკეტინგულ სურათს დადებითი მაგალითები თქვათ ინვესტორების რომლებიც ჩამოვიდნენ ჩვენს ქვეყანაში და ბიზნესი აწარმოეს თუ უარყოფითი მაგალითები როდესაც მათ ქონდათ სურვილი შემოვიდნენ დაიწყეს თქვათ მუშაობა და შემდგომ სხვადასხვა მიზეზის გამო ისინი ახლა შესაძლოა საარბიტრაჟო დავას აწარმოებენ ჩვენი ქვეყნის წინააღმდეგ. კი ბატონო, აი იყო შემთხვევები, იცით რომ საქართველოში ზოგი კომპანიები წავიდნენ აბეტაჟზე და ან იყო პრობლემები, მაგრამ ეს თავრობასთან მოლაპარაკება უკვე არის და მე ფიქრობ რომ მალე ეს შედგება მოლაპარაკების იმით, მაგრამ ახალი ინვესტორები შემოვიდეს და რომ ეს არსებული ინვესტორი მე არ ამგონია რომ გავიდეს ბაზრიდან და ახალი ინვესტორები შემოა საქართველოში. ჩვენ თავრობას უნდა ვიყოთ ღია ყველაფერი. ან ჩვენ უნდა ვილაპარაკოთ ყველაფერზე რეალურად ვილაპარაკოთ, იმიტომ რომ ინვესტორი ძალიან მნიშვნელოვანი არის. თუ ქვეყანაში ინვესტორი არ არის, ძალიან ძნელი არის იმ ქვეყნის განვითარება, ფიქრობ მე ხალბატონო. კი ბატონო, თქვენ ვთქვათ არასახელებთ კონკრეტულ ინვესტორს, რომელზეც საუბრობთ ახლა მეც და თქვენც და ორივე ზუსტად ეს ინვესტორი გვიტრიალებს. თავში მე დაგისვამთ უფრო კონკრეტულად შეკითხვას და იმედი მაქვს რომ გულწრფელად მიპასუხებთ. მაგალითად, ნამახვან ჰესთან დაკავშირებით განვითარებული მოვლენების ფონზე მიიღეთ თუ არა შეკითხვები ბიზნეს საბჭოში თურქი ინვესტორების მხრიდან, რა ხდება საქართველოში? რამდენად სტაბილურია გარემო და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, იყო კითხვები, ამას რატომ არის რატომ უნდა დავმალოთ? არაერთხელ იყო კითხვები, მაგრამ ჩვენ ვენებით რომ ეს ხელს არ შეუშლის საქართველოში ინვესტიცია რომ გახარჯოს სხვა ინვესტორებმა. ამასთან დაკავშირებით მართლაც იყო პრობლემები, მე ენკას თანამშრომელს შევხვდი. ჩვენ გვაქვს ამას დაკავშირებით, ვიცით რომ თავრობა მოლაპარაკებებს მდინარეობს და იმედი გვაქვს რომ მალე ეს შედგება როგორც ინვესტორთა როგორც ჩვენ საქართველოს თავრობა ერთად განიხლებიან და შედეგიან იქნება. მაგრამ მე ფიქრობ რომ ეს თქვათ კომპანიის სახელს ვერ დავასახელებ, პრობლემა არ შეუქმნის შემდეგი ინვესტიციების საქართველოს შემოვიდეს. მე ამის თქმა მინდა მე. აქედან გამოდინარე ჩვენ ვაგზელებთ მუშაობას, ვაგზელებთ მოლაპარაკებ თავრობასთან და ინვესტორებთან რომ უფრო მეტი ინვესტიცია გაახერხოს საქართველოში თურქი ინვესტორები. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა ბატონო ოსმან, ძალიან საინტერესო ბიზნეს საუბრისთვის. ოსმან ჩალიშკან ჟავანაძე თურქეთ საქართველოს ბიზნეს საბჭოს თავმჯდომარე იყო საქმიან დილაში ანალიტიკას პირველი სტუმარი.